არ არის მარტო ასე ვთქვათ მუშტის ძალაზე არ შეიძლება ადამიანმა ადამიანი რომ დაერტნოს აი თავის ფიზიკურ ძალას აქ აუცილებლად აზროვნება საჭირო და ხანდახან ჩვენთან ასე ამბობენ კრივში კრივი ჭადრაკი არ არის მაგრამ ფიქრი ქართულ კრივს თითქმის ასწლოვანი ისტორია აქვს 1907 წელს იყო ესეთი პიროვნება გამოჩენილი პიროვნება პეტრე მარღანიძე რომელიც სწავლობდა ოდესის ჰიდროლოგიის ინსტიტუტში ასეთი ინსტიტუტი იყო ჩამოვიდა თბილისში და გახსნა პირველი სექცია და იმ დროს შესანიშნავი ტანმოვალიშეების და ძალოსნობის და მოჭიდავების სკოლა ჰქონდა გიორგი ეგნატაშვილს და გიორგი ეგნატაშვილმა მიიწვია ამ სკოლაში და პირველი სექციური მუშაობა კრივში დაიწყო 2000 პილწნელი აიყო ეს ოსრიგოი იყო ისე იყო თემურაზ ფურცელაძე გურგენ გასვარიანი ო მე ჩამოვიდა გოშტეინი არზან გოშტეინი რომელმაც ჩამოაყალიბა რეგიონად გააკეთა ეს ყველაფერი ასე იგი რომ ვთქვათ ჩვენ ბოქსი იყო 31-33 წლებში იყო მაგრამ ნამდვილად კარგად დავიდა ეს იყო 25-26 წელი უკვე 40-იან წლები მაქვს მხედველობაში წამოვიდნენ ისეთი მოკრივები როგორც იყვნენ ანდრო ნავარსარდოვი, შარვა გორგასლიძე, გაბრიელ ხანუკაშვილი. წარმოიდგინეთ რომ საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონები იყვნენ და იმ პერიოდში საბჭოთა კავშირის ჩემპიონობა პატარა საქმე არ იყო. განსაკუთრებულად ყურადღება რა თვითონ აღგევარიშა რომ რინგზე არ გაელახა და ქართველი ხალხის გული მოგეგო და არ წაგეგო ბრძოლა. და მე ამით მაგალითად დაინტერესებული ვიყავი რომ ქართველი ხალხის მაყურებლის წინაშე არ შეცხენილიყავი და თავი გამომეჩენა. სერიოზული მიდგომა იყო. ისეთი ძნელები იყვნენ მაგალითად რა მე ჩემი ძნელი იყო ალექსანდრ გორშტეინი უმაღლესი განამარტო კრივის პედაგოგი იყო, პედაგოგი, აი რომ ჩამოყალიბებული პედაგოგი იყო. დიდი მოწიწები და უყვარდის ყველა და რაღაც მამაშვილური დამოკიდებულება იყო. ესე კი არა, გინება იციია ხოლმე ზოგჯერ და რაღაც მსგავსი არაფერი. ისე პედაგოგი იყო ჩამოყალიბებული. ის ვართანოვი იყო კიდე კარგი მსნელი იყო, გორგასლიძე იყო. როცა წავიდა 60-იანი წლების ოქროს პლეიადა აი სხვადასხვა დონეზე აი ფაქტიურად ჩავარდნა იყო მწვრთნელები ეს დიდი მწვრთნელები გარდაიცვალენ ბორია კალაძე, გოლშტეინი, მიშა ბერიევი, გიორგი ვართანოვი და უკვე აი ეს ცვალებადობა მწვრთნელების ამან იმოქმედა ქართულ კრივზე შემდეგ გარკვეული უკანსლა იყო და გამოჩნდა დავით ყვაჭაძე, რომელმაც წინვალეთ დიდ იმაზე აიყვანა და პირველი მეცხელი იყო დათო ხალეში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე, რომ ევროპის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა.
ჭიდაობაში ჩვენ რატო გვაქვს ყოველთვის წარმატება, ტრადიცია ფაქტურად არ დარღვეულა წლების მანძილზე. ყოველთვის ხან ერთი ჩემპიონი ორი ესე მოდიოდნენ და ახალგაზრდებისთვის ეს დიდი სტიმული იყო და სამწუხაროდ ჩემი თაობისთვის უკვე აღარ იყო ის პიროვნება ისთვისაც შეიძლებოდა თქვა შეგვეხედა და ჩვენც ისეთები გავხდარიყავით. იყვნენ გაიბო მოკრივები იყვნენ ძალიან. განსაკუთრებით დათო კვაჟაზე რეზულტატის ქონდა და ტექნიკური ძალიან დიდი ტექნიკური მოკრივე იყო და სკოლა იყო ჩამოყალიბებული. აი სიყვარული რომ არა კრივის მიმართ ალბათ ეს წარმატებაც არ იქნებოდა. იმ პერიოდისთვის ბუნებრივია ძალიან აღიქვა ხალხმა ხელმძღვანელობამ რესპუბლიკის, იმიტომ რომ ისუათი იყო თქვათ იმ პერიოდში რასაც მე მივაღწია. თბილისის სპორტის სასახლე აქ გაიმართა საბჭოთა კავშირის 54 ჩემპიონატი კრივში. საბჭოთა კავშირის პირველობის დროს თბილისში 1978 წელს ჩატარდა ეს თითქმის ამდენი მედალი არ ახსოვს. პირველი ოქროს მედალიც იყო, ვერცხლის იყო, ბრინჯაოს და ეს რა თქმა უნდა უკვე იმას ნიშნავდა, რომ საქართველოში კრივმა თავისი გზა მოძებნა. საბჭოთა კავშირის ჩემპიონის სახელთან ერთად საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატის წოდებაც მოიპოვა ამირან ხიზანიშვილმა. გარდაცვლილია ხიზანიშვილი, თბილისში გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, მაგრამ აი არც იმას არ აყენებდნენ საბჭოთა კავშირის ნაკრებში. აი საკავშირო ჩემპიონატის ოქროს მედლის მფლობელი ამირან ხიზანიშვილი, როგორც აღვნიშნეთ, მან ოქროს მედალთან ერთად მოიპოვა საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატის საპატიო წოდება. ვერცხლის მედლის პრიზიორი, ევროპის ჩემპიონი, საბჭოთა კავშირის ორგზის ჩემპიონი დავით კვაჭაძე. მეტად გავახარა მურმან თაქთაქიშვილმა, რომელმაც ბრინჯაოს მედალი დაიმსახურა. ბოლოს ოლიმპიადაზე დათო კვაჭაძემ თავისი ბძოლი და თავის ჟირი წასული იყო ფაქტიურად კრივიდან და დაამტკიცა, რომ ღირსეული იყო და იქაც ოლიმპიადაზე საჯების ცოტა არაობიექტურობა პოლიტიკასთან იყო მაშინ დაკავშირებული. გახსოვთ, რომ ბოიკოტი იყო მოსკოვის ოლიმპიადაზე და მედლები ისე უნდა განაწილებული იყო, რომ არ განაწყენებულიყვნენ ქვეყნები. ახლა შეიძლება ერთი თავით მაღლა ვერ ვიდექი გამარჯვებით, მაგრამ ბრძოლა ნამდვილად არ წამიგია. თვითონ არ ვიცი რა გეგმებით ხელმძღვანელობდნენ ამას. მე მახსოვს შევესწარი, როცა ვიდეო ჩანაწერს უყურებდნენ მწვრთნელები და სხვა სპეციალისტები და ერთმა ხმამაღლა თქვა, როგორ გაუშვით ჩვენ ეს ბრძოლაო. სამწუხაროდ ესეა, კრივში ბრძოლის მერე მუშტებს არ იქნევენ. სამწუხაროდ ეს ცუდი მოგონება ჩემთვის, მაგრამ ერთი სასიამოვნო მომენტიც არის, რომ მე ოლიმპიური თამაშების მონაწილე გავხდი და საქართველოს კრივის ისტორიაში. იმიტომ არა, რომ პირველი გავხდი, ეს ახალგაზრდა მოკრივებისთვის დიდი სტიმული იყო, ისევე როგორც ევროპის ჩემპიონი, როცა გავხდი საბჭოთა კავშირის ჩემპიონი.
საერთოდ კარივი ეს ქართულ სულში, სულშიზ ეს სპორტში, სადაც აქცეულზე დარტყმა არ შეიძლება, წესქვეი დარტყმა არ შეიძლება, ზურგში დარტყმა არ შეიძლება. აი ქართული სულის ის არის განსახიერება. მე რაც კრიზი დავდი, მოკრივე ხულიგანი არ მინახია. არ გამიიგე რომ მოკრივე ვიღაც ქუჩაში ხელი დაატყოს, ან დანაიხმაროს, ან აი დღეს რო ხდება, რა უბედურებები ხდება. იმიტომ რომ ძლიერი კაცი არასოდეს დანას არ იხმარს და არა ჩემს სოცხლეში. მეც ხულიგნობდი და მომიწია ხულიგნობა, მაგრამ ჩემს სოცხლეში დანა და ის ქვა და რა ესეთ მსგავსი არასოდეს არ ყოფილა და ცოტა სხვანაირი დამოკიდებულება იყო. კრივი მაინც ერთ-ერთი უძველესი სპორტის სახეა. ეს არ არის მარტო ცემატყება, ეს ანტიკური ხანიდან მოდის და ამ სპორტის დაკარგვა არ შეიძლება. თუ აქ თავისებური რომანტიზმიც არის ამ სპორტში, როცა ამაზე ვლაპარაკობ, ხანდახან ეცინება რა რომანტიზმი იქ, როგორ ცემენ ერთმანეთსო. როგორ არის ისეთი დიდი პიროვნებები, როგორც თქვათ, აი ინგლისელი პოეტი ჯორჯ ბაირონი კრივით იყო გატაცებული, ის არ ყოფილა პროფესიონალი მოკრივი, მაშინ არც იყო ჩამოყალიბებული თანამედროვე კრივი, მაგრამ თავის წარმოიდგინეთ რომანტიული ხასიათით, სულით ის ცდილობდა კიდევ ვაჟკაცობაც ენახა თავის თავში.